მაშინ ქუთაისის თეატრი არანაკლებ წყინავდა ვიდრე დღეს. მე მინდა უფრო მეტად მეთქი, იმიტომ რომ დღევანდელ თაობას ეწყინება და უნდა გითხრათ, რომ გიგა დამიდასტურებს იმას, მე ახალგაზრდა კაცი ვიყავი შედარებით და ხანდახან შემოიპარებოდი არა სპექტაკლებზე, არამედ იმის სანახავად, როგორ ატარებდა გიგა ლორთქიფანიძე რეპეტიციებს. აი სადღაც იქ კუთხეში მივუყუჟებოდი და გიგა ძალიან ისე ტემპერამენტით მიყავს ხოლმე სპექტაკლების მომზადება ძალიან მაღალი ტემპერამენტით ხასიათდება მის მხრივ და ხანდახან გაიხედავდა იქ სადღაც ვიჯექი და შევწყვიტოთ რეპეტიცია. რაშია საქმე? ეს კიდე აქ არის ის კაცო, წავიდეს დაგვანებოს თავი. მაშინ კომკავშირში მუშაობდი და ხანდახან ალბათ ფიქრობდა გლახა არაფერი წაიღოს კაცო.